თორნიკე შენგელიას გუნდის წარმატებული მატჩი ბარსელონასთან, ქართველი კალათბურთელის ლაბორალ, კუჩამ, ესპანური გუნდ გრანდი 103-94 დაამარცხა. საქართველოს ნაკრების წევრი სასტარტო ხუთეულში იყო და არასრულ 28 წუთში მის ანგარიშზე 7 ქულა, 3 მოხსნა, 1 პასი და 1 ჩაჭრა დაგროვდა. ლაბორალ კუჩას ესპანეთის ჩემპიონატში ამ დროისთვის 9 მოგება და 9 წაგება აქვს. სატურნირო ცხრილში მეცხრე ადგილზე მყოფი კლუბი მომდევნო ტურის შეხვედრას 1 თებერვალს მალაგაში უნიკახაზე ნაკრებს ჩაატარებს.